ქუთაისის ახალგაზრდული თეატრი მაყურებლის წინაშე პრემიერით წარსდგა. ალექსანდრე ყაზბეგის ხევისბერი გოჩას მიხედვით დადგმული სპექტაკლი სევდისაგზალი დებიუტანტმა მსახიობებმა ლადო მესხიშვილის სახელობის სახელმწიფო პროფესიული თეატრის დიდ სცენაზე წარმოადგინეს. დღეს წარმოადგინა ალექსანდრე ყაზბეგის ხევისბერი გოჩას მიხედვით სევდისაგზალი სპექტაკლი. ღელვა გვაქვს ძალიან, როგორ გითხრათ, ძალიან ღელავთ, აი ესე მე ალბათ დიდი ხანია უკვე არ მიღელავს, როგორადაც დღესდღეობით ღელავთ, მაგრამ მე მგონი ყველაფერმა ნორმალურად და კარგად ჩაიარა და ჩაიგრძნეს და მადლობელი ვარ მთელი ჩვენი შემოქმედებითი ჯგუფის, რომ ბავშვებმა ორი თვის განმავლობაში ესე ლამაზად და კარგად წარსდგნენ მაყურებლის წინაშე. რამდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ სპექტაკლი სევდისაგზალი ქუთაისის ახალგაზრდულ თეატრში რეჟისორმა გიგა მიქაძემ განაახლა. ახალგაზრდა მსახიობებმა ხევისბერი გოჩას ტრაგიკული, პატრიოტული და სასიყვარულო ეპიზოდები პლასტიკით და ქართული ორთაბრძოლის ელემენტებით გადმოსცეს. მე ვასრულებ დიდი ძიასროს, ეს არის სევდისაგზალი იყო ნაწარმოები ალექსანდრე ყაზბეგის მიხედვით. ჩემთვისაც რომ იყო ძალიან საინტერესო და შესასრულებელი, სირთულესაც წარმოადგენდა გარკვეულწილად. დღეს სცენაზე ვდგავარ, ასეთ სცენაზე და ასეთ როლზე პირველად. ძალიან ნერვიულობდი, ამაღელვებელი იყო ჩემთვის, მაგრამ ყველაფერმა არ გაცდა წარმატებულად ჩაიარა ჩემი აზრით და მაყურებლების ემოციის მიხედვით. ამ სპექტაკლს საკმაოდ დიდი ისტორია აქვს. 2006-ში დაიდგა ეს სპექტაკლი და 2007-ში ამ სპექტაკლით ვიყავით თურქეთში და საფრანგეთში საერთაშორისო ფესტივალებზე, სადაც აღიარეს საუკეთესო სპექტაკლად, ფესტივალის საუკეთესო სპექტაკლად. და ეხლა 8 წლის, 9 წლის შემდეგ ისევ აღვადგინეთ ეს სპექტაკლი ფაქტიურად. შემადგენლობა ძალიანად გადახალისებულია. ძველი შემადგენლობიდან აღარავინ აღარ არის და აი ამ ზაფხულს გამოვაცხადეთ ჩვენ კასტინგი და აი დასში მივიღეთ ახალი წევრები. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ორი თვის ნამუშევარი და აი ორი თვის მანძილზე ძალიან ბევრი ვიმუშავებ, ძალიან შრომატევადი და ხანგრძლივი დილიდან საღამომდე რეპეტიციების შედეგად მივიღეთ ის, რაც დღეს წარმოგიდგინეთ. ეს კარგი იყო თუ ცუდი იყო, ეს უკვე მაყურებლის გადასაწყვეტია, როგორ მოეწონათ არ მოეწონათ. უბრალოდ ჩვენ ძალიან ბევრი შრომა ჩავდეთ მასში. სპექტაკლზე ქუთაისის ახალგაზრდული თეატრის დასი ორი თვის განმავლობაში მუშაობდა. დასი მაყურებელს უახლოეს მომავალში რამდენიმე ახალ წარმოდგენას შესთავაზებს.